Samoutreblo compania Heretis director Maramas Samharadzem Kakhetis sainformatsio tsentris khelmzvaneli Gelam Tivlishvili misi kompaniis imidjisa da reputatsiis shelakhvashi jurnalisturi etikis kartis pirveli mesame me11 punktebis darqvevashi da adanashaula sakme ekheba Kakhetis sainformatsio tsentris jurnalistis Natia Danelishvilis statias radio Heretidan tanamshromlebi tsavidnen statiis avtoris ganzkhadebit kompaniidan 5 tanamshromlis tsasvlis mizezi khelpasis gadaukhteloba Tu procesi ga interesept procese cinastar arasodis aravart kholme chamoqalibebuli an zogjer aris ro savaraudo tsarmodgena gvaqs es dairgva tu ar dairgva mara mere khangzliv debatebis mere da zedmitsevnit gamotsvlilvit gavdivart kholme qola frazas da qola ასე ვთქვათ, ცალკე ნიუსის ფრაზებს და ცალკე ქარტიას თავისი განმარტებით და აქედან გამომდინარე კი ცხარე დებატების შედეგად ზოგჯერ ხდება პოზიციების შეცვლა. ეს ხდომის საკითხი მხოლოდ იყო რამაზ სამხრაძის განცხადების განხილვა გელამ თვილიშვილის წინააღმდეგ. ხდომა გაიხსნა შეხვედრით დაინტერესებულ საზოგადოებასთან, რომელიც ღია იყო. ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღება ჩემი აზრით როგორც obiectul de amcurebliș poziției de analizalier tuli, în toro săptămâna ultimului stilos, bolom de șeis alos pola să cîțchi. Agnishnul visa cîțchi să cartulos jurnalisturi etikis cartii săptămâna telaușii democratiului cartulo biseda ganuitare bis centrșii ganichila. Schdoma da xurul cars migmam tawe debate bis ponzetit kmis sam saat ca grzelda. Sa bolo das cu da kidam stresazogado e bas săptămâna tawjid domarem. Zviat coridem gatno. Kakhetis sainformatsio tsentris direktori mkholod jurnalisturi etikis kartiis pirveli punktis damrqvevad ikna michneuli, romlis tanakhmadats reportiorma pativi unda ses simartles da sazogadoebas tsori informatsiis miqebis sashualeba mistses. Kakhetis sainformatsio tsentrma da Gelam Tivlishvilma, do mat tsinaamdeg iqo shemotaneli es khantskhadeba, darguia jurnalisturi etikis cartis, pirueli, principii. La ce eheba mesame, da, metertmete principeps, cartis sapcius, mie cinierom, igi gelam tivlișus, arda urgovia. Agnishnul, sakit htanda kavshirebit, gamartul skhdomas Kakhetis sainformatsio tsentris khelmzvaneli Gelam Tivlishvili da samautreblo kompania Heretis direktori Ramaz Samkharadze ardastrebian. Tumtsa Tivlishvilma etikis kartiis sabchos Samkharadzis ganzkhadebasan dakavshirebit sapasukho komentari tserilobiti formit miatsoda, romelshits natkvamia. Ramaz Samkharadzis ganzkhadebasan dakavshirebit gatsnobebt shemdegs. Განცხადებლის მოთხოვნა მიგოჩნია უსაფუძვლოდ. განცხადებელი არასწორად გადამოწმების გარეშე მიუთითებს, რომ მე, გელამ თივლიშვილი ვარ კახეთის საინფორმაციო ცენტრის მთავარი რედაქტორი 2012 წლის 9 იანვრიდან. Მე გახლავართ მხოლოდ შეფას ცენტრი იმედის დირექტორი და ჩემს ფუნქციებში არ შედის საინფორმაციო სამსახურის მართვა და ხელმძღვანელობა. ამასთან კონკრეტული პროექტების ფარგლებში მე ვეწევი ჟურნალისტურ საქმიანობას, როგორც კორესპონდენტი და პასუხსვაგებ იმ მასალაზე, რომლის ავტორიც ვარ. Რაც შეეხება განცხადებლის პოზიციას, რომ სადაო სტატიის გამოქვეყნების შედეგად შეიძლება მათი იმიჯი და რეპუტაცია, ესეც არის აბსოლუტურად უსაფუძვლო და დაუსაბუთებელი. ამასთან იმიჯის და რეპუტაციის შელახვის შემთხვევაში ფიზიკურმა თუ იურიდიულმა პირებმა უნდა მიმართოს სასამართლოს და არა ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს. Democraticului განვითარების და ჩართულობის ცენტრში გამართულ შეხვედრას თელავის მუნიციპალიტეტში არსებული მედია საშუალებების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Მათ საბჭოს წევრებთან ერთად ქართულ მედია სივრცეში ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის მნიშვნელობასა და ნორმების დაცვის აუცილებლობაზე კიდევ ერთხელ იმსჯელეს. დამსწრე საზოგადოებამ საქმის ვითარების გაცნობის შემდეგ საბჭოს მიერ გამოტანილი დასკვნა სამართლიანად მიიჩნია. Ეს ძალიან დიდი გაჟჯის შედეგად ვცდილობთ ყოველთვის გადაწყვეტილება იყოს ობიექტური. საბჭოს ქორმი შედგა, ცხადია, არ იყო ორი წევრი, თუმცა ჩვენი საქმის წარმოების მიხედვით საკმარისი ქორმი. Გადაწყვეტილება გამოვიდა და ჩვენ ვიმსჯელეთ და კიდე ერთი ნაბიჯით წინ წავედით თითოეული кейსი და თითოეული შემთხვევა არის ძალიან დიდი გამოცდილება.
ჩვენ თვითონ ჩვენთაგანისთვის ვეთანხმები ქართლის გადაწყვეტილებას და პრინციპში ეს არის როგორც აღნიშნა არ არის არც ადამიანური ორგანიზაცია არც რაღაც ესეთი ძალოვანი სტრუქტურა ეს არის ორგანიზაცია რომელიც ცდილობს რომ აიძიოს ჟურნალისტების პროფესიონალიზმის დონე და გულისხმობს რომ დღევანდელი გადაწყვეტილება ყურადსაღები არა მარტო ამ კონკრეტული შემთხვევის არამედ ყველა ჟურნალისტისთვის საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭომ სამხარაძის განცხადებაში მოთხოვნილი საკითხები სრულად არ დააკმაყოფილა თუ რატომ მიიღო საბჭომ ასეთი გადაწყვეტილება უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი.